ცნობილი ბრენდების სამოსის, აქსესუარების და სხვადასხვა ნივთების გამოწერა ინტერნეტით საქართველოში პოპულარულია, თუმცა ონლაინ შეკვეთის მომხმარებელი შესაძლოა თაღლითობის მსხვერპლი გახდეს. ერთ-ერთი ასეთი შემთხვევა ბათუმში ამ დღეებში დაფიქსირდა. სამართალდამცავებმა 23 წლის ბათუმელი გოგონა დააკავეს, რომელმაც გამოძიების ვერსიით თაღლითობის გზით ასეულობით ადამიანი მოატყუა და 80,000 ლარი მიითვისა. ბრალდებულის ერთ-ერთი მსხვერპლია სალომე სიხარულიძეც. მე გახლავართ ონლაინ შოპინგის საკმაოდ აქტიური მომხმარებელი. ერთხელაც გადავწყვიტე Facebook-ის ერთ-ერთი გვერდის საშუალებით გამომეწერა ნივთები. სხვათაშორის საკმაოდ სანდო პეიჯი ჩანდა ერთი შეხედვით. გადავრიცხე თანხა წინასწარ, როგორც წესი ესე ხდება ხოლმე, თუმცა დაახლოებით ორთვიანი ლოდინის შემდგომ გაირკვა, რომ უკვე არც თანხა მიბრუნდებოდა და არც თავისავად ნივთებს ვეღარ ვღებულობდი. ძალიან ბევრი ადამიანი იყო მსგავს გაურკვევლობაში მოხვედრილი. ეს იყო ერთადერთი შემთხვევა, რა შემთხვევაში მე გამოვიყენე უბრალოდ შუამავალი. როგორც ინტერნეტ შოპინგის აქტიური მომხმარებლები ამბობენ, ხშირია შემთხვევები, როცა შეკვეთილი ნივთის ზომა, ფერი ან ფორმა ძალიან განსხვავდება იმ ნივთისგან, რომელსაც უკვეთავენ. ასეთი შემთხვევის მსხვერპლია თამთა ძირკვაძეც. მე ონლაინ შოპინგის აქტიური მომხმარებელი ვარ. 4 კვირის უკან გამოვიწერე ინტერნეტ მაღაზიიდან რაღაც 200 ლარის ღირებულების საქონელი და ველოდებოდი, რომ ჩამომივიდა და 3 კვირაში. გადავიხადე ნაწილი ღირებულების, გადავრიცხე, ესე რომ ვთქვათ, 100 ლარი გადავიხადე. სამ კვირის შემდეგ არ ჩამოვიდა შენ პროდუქცია, დაუკავშირდი გვერდის ადმინისტრატორს. ადმინისტრატორმა მითხრა, რომ პრობლემა აღმოიფხვრებოდა, მაგრამ ერთი კვირის შემდეგ არც თანხა დამიბრუნდა, არც საქონელი არ ჩამოვიდა. ძალიან შეწუხებული ვარ ამ პრობლემით, ფაქტიურად დავრჩი მოტყუებული. არსებობენ შედარებით ფრთხილი ინტერნეტ გამომწერებიც. ისინი სასურველი ნივთის შეკვეთას არა ვირტუალური, არამედ შუამავალი კომპანიის მეშვეობით ამჯობინებენ. ასეთი მომხმარებლები თავს იზღვევენ და კომპანიასთან ხელშეკრულებას აფორმებენ, რაც თაღლითობის შანსებს ამცირებს. ყოფილა შემთხვევები, რომ ჩამოსვლია მაგალითად სხვა ნივთი, ასეთ შემთხვევაში მე ვიღებ თავზე, რომ გავგზავნო ეს ნივთი მომწოდებელს უკან, ან ისეთი შემთხვევაც ყოფილა, რომ ვიყიდე, შევიძინე ნივთი, მაგრამ არ ჩამოვიდა, რაღაცა პრობლემები შეიქმნა. ამ შემთხვევაშიც მე ვეკონტაქტებ მომწოდებელს და შემდეგ წერ საჩივარს PayPal-ის საშუალებით და ეს თანხა მე მიბრუნდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, მომხდართან დაკავშირებით ეჭვმიტანილი დაკავებულია. საქმე აღძრულია სისხლის სამართლის კოდექსის 180-ე მუხლით, თაღლითობის ბრალდებით, რაც ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 6-დან 9 წლის ვადით.